გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 და წავიდა. მოდი დავალაიქოთ და დავარანკინგოთ ყველაფერი ის, რისიც გვეშინია. აბა მოდი დავიწყოთ. მე ბევრი შიშები მაქვს სინამდვილეში და მოდი აბა ვნახოთ თუ რა. რისი მეშინია ყველაზე ძალიან. ყველაზე ძალიან რომლისას მეშინია იქნება პირველზე, დანარჩენი მეათეზე და წავიდა. დამილაიქე არ დაგავიწყდეს. აბა დავიწყოთ. ჭექა ქუხილის, ელვის, არა, არ მეშინია. Crowds of people. აი ამის მეშინია სინამდვილეში ყველაზე ძალიან. ხალხის სიმრავლის, ხალხის რაოდენობის, აი იქ სადმე რო ჩავიჭყლიტო და ვაიმე, არ ვიცი, აი ხალხის ტალღის ყველაზე ძალიან მეშინია. დაურჩე მარტო მეშინია მე? არა, არ მეშინია. უნდა ითქვას, მინდა რომ ზოგჯერ ვიყო მარტო. ფრენის არ მეშინია, ბევრჯერ მჯდარ ვარ თვითმფრინავში, ამიტომ არ მეშინია. Driving არ მეშინია, იმიტომ რომ მანქანას არ ვატარებ, არა მაქვს მანქანის ტარების, რა ქვია მაგას, პრავა. Time, დროის მეშინია, ნაკლები დრო რო დარჩა დაუშვათ. ნუ სადღაც კაი მეოთხეზე. Going to dentist. არა, აღარ მეშინია, ადრე მეშინოდა, ეხლა აღარ ისეთი ტექნოლოგიებია, რომ აღარ მეშინია. Ghosts. Привидения. არა, არ მეშინია, ვიცი რომ არ არსებობენ ეგენი. ანუ სიღრმის თუ რისი ნეით, არ ვიცი რას ნიშნავს ეს სიტყვა, ვინმე თუ იცის მესამეზე იყოს და მეორეზე იქნება germs, ანუ ვირუსების? თუ რას ნიშნავს ეს სიტყვა? მეორე და მესამე არ ვიცი რას ნიშნავს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, ვინმე თუ იცის მე თვითონაც კი ვნახავ ეხლა. გადავთარგმნი, მაგრამ აი თუ იცით კომენტარებში დამიწერეთ და შენ ვისი გეშინია ყველაზე ძალიან დამიწერე. 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება და გამომიწერე რომ არ დამკარგო დროებით.